ჩვენ განაგზობთ საქმიანდელას უკვე ზამთრის კურორტებზე აქტიური სეზონისთვის მზადებით, სადაც ნელ-ნელა ფინიში უახლოვდება. პირველი თოვლის ეფექტის შემდეგ ზამთრის სპორტის მოყვარულები, ვიდრე პირველ ბილიკს დახატავენ, BMG მთადარიგი დაიჭირა და ამბები მოიკითხა. როგორ და სად დავისვენოთ? რა შემოთავაზებებია ზამთრის კურორტებზე სხვადასხვა საფასო სეგმენტის მომხმარებლებისთვის? ამის მოკითხვა ლევან თაღიაშვილმა დაიწყო. მას პინძლად სასტუმრო საფარი ჰოტელთან სპა ბაკურიანი შეარჩია და საკუთარი გამოცდილების გაზიარება სიუჟეტით გადაწყვიტა. ახლა გაჩვენებთ იმ საშუალებებს, რასაც ეს სასტუმრო გვთავაზობს და მოგვიყვებით ადგილობრივების მოლოდინებზე, რაც მათ სტუმრებთან დაკავშირებით აქვთ. ბაკურიანი ნენელა ზამთრის სეზონისთვის მზადებას იწყებს. როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, სეზონის დასაწყებად მხოლოდ თოვლია საჭირო და კონკრეტული თარიღით თავს არიზღუდავენ. იმისთვის, რომ ზამთრის დასვენებისთვის მზადება გაჩვენოთ, მასპინძლად სასტუმრო საფირი ჰოტელენ სპა ბაკურიანი შევარჯიეთ. ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმრო რეგიონში. აქ ჯამში 27 ნომერია და სასტუმრო ძირითადად უცხოელ ტურისტებზეა გათვლილი, თუმცა მას ხშირად ქართველებიც სტუმრობენ. თურქული და ფინური სპა. სპეციალური ოთახი თხილამურების შესანახად, საკონფერენცია თუ კინოდარბაზი მუდამ თქვენს განკარგულებაშია. სანამ დაისვენებ და მეგობრებთან ერთად სასიამოვნო დროს გაატარებთ, თქვენი ბავშვები ნამდვილად არ მოიწყენენ, რაშიც მათ დიდი ეზო და სათამაშო მოედანი დაეხმარება. სასტუმრო კვებასა და მომსახურების ხარისხზე დიდ აქცენტს აკეთებს და ამიტომ მომსახურე პერსონალიც მოწოდების სიმაღლეზე დაგხვდა. ამ სობაში მოსაღამოდა. პირველი შთაბეჭდილების შემდეგ მენეჯერს გავასაუბრეთ და სეზონის მოლოდინებზე ორიოდე კითხვაც დავუსვით. სასტუმრო საფირი გაიხსნა თითქმის ერთი წელია. ეს არის სასტუმროს პირველი სრული სეზონი, რომელსაც წელს ჩავატარებ. სასტუმრო ორიენტირებულია როგორც ოჯახებზე, ვინაიდან სასტუმროს ტერიტორიაზე არის იზოლირებული ეზო, რომელიც არის საკმაოდ უსაფრთხო პატარა ბავშვებისთვის, ასევე წყვილებზე და ახალ ბედებზე. გარდა ამისა, ახალგაზრდებისთვისაც არის საკმაოდ კომფორტული გარემო, ვინაიდან რადგანაც სასტუმროს პირველ სართულზე არის განთავსებული ლაუნჯი, საფირი ლაუნჯი, სადაც თავაზობთ ჩვენს მოხმარებლებს უგემრიელებს კოქტეილებს და კერძებს. ჩვენი სტუმრები არიან როგორც ევროპის ქვეყნებიდან, ასევე ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან. სეზონს ველოდებით საკმაოდ აქტიურს და ემზადებით, რა თქმა უნდა, აქტიურად. გარდა ოჯახური და მყუდრო გარემოსი, საფარი ჰოტელენ სპა ბაკურიანი საფარი ლაუნჯსაც მოიცავს, რომელიც თანამედროვე მუსიკითა და გარემოთი გამოირჩევა და მისი სარგებლობა ბაკურიანში ჩამოსულ ნებისმიერ დამსვენებელს შეუძლია. პირველად საფირში ვიყავი ზაფხულში ლაუნჯში, არ ვისვენებდი, აქ ვისვენებდი სხვაგან და იმდენად მომეწონა ეს გარემო და ზუსტად ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დატვირთული აქტიური დღის შემდეგ თან ბაკურიანში ცოტა ადრე, განსაკუთრებით ზამთარში ცოტა ადრე მთავრდება ეს აქტიური დღე და რეალურად მე კიდე გვაქვს მოთხოვნილება, რომ რაღაცა აქტივობა იყოს და ძალიან მომხიბვლელი იყო აქ, რაღაცა ძალიან კარგ საღამოზე ვიყავი. ჩეკროლი და მყუდროა ძალიან, ანუ ჩვენ თავისუფლად ბავშვებიც ერთობიან და ამასობაში ჩვენ მშობლებსაც შეგვიძლია ვისი ამოვნოთ. აქტიური სეზონის დაწყებამდე სულ ცოტა დრო დარჩა. იმისათვის, რომ ახალი წელი თუ სხვა დღესასწაულები კარგად გაატაროთ, გირჩევთ მზადება ნოემბრიდანვე დაიწყოთ. 2019-20 წლების ზამთრის საკურორტო სეზონის წინ ქეთინე ადარეიშვილ საფარის სასტუმრო ბაკურიანის კომერციულ დირექტორთან უნდა გავაგრძელოთ საუბარს. წელს ფაქტობრივად სტარტი იქნება ქეთი, როგორც ვთქვი, სტუმრების მიღების. ლეონა მოასწრო უკვე და პირველი სტუმრები გაიცნო, მაგრამ თქვენ როგორ შეხვდით პირველ სტუმრებს, რას უმზადებთ წელს ამ სეზონზე და რითი არის ამ შემთხვევაში თქვენი კონცეფცია გამორჩეული და საინტერესო ვიზა გაგვთქვა? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა კომფორტულ გარემოს ვუქმნით ჩვენ სტუმრებს. სასტუმრო არის არაჩვეულებრივი დიზაინით შესრულებული. გარდა ამისა, კი ბატონო, გარდა ამისა რა თქმა უნდა ოჯახებზე გვაქვს აქცენტი, რადგან ბავშვებისთვის მაქსიმალურად დაცულ და კომფორტულ გარემოს ვუქმნით. და რა თქმა უნდა კვებაზე. კვებაზე გვაქვს იმდენად დიდი აქცენტი, წარმოდგენა, რომ კონდეტ აი პურიც ჩვენთან ცხვება, ხაჭოს დესერტს ჩვენი შეფი ამზადებს, ძეხვეულსაც შეფი ამზადებს და ასევე რაც ჩვენთვის გასაოცარია, ევროპული ყველის ასორტისაც კი ჩვენი შეფი დაამზადებს. ანუ ძალიან დიდი ბაკურიანი. ანუ ძალიან დიდი საიდუმლოა ჩვენი კომპანიის.
ანუ მაქსიმალური აქცენტი, რადგან ყველამ ვიცით, როდესაც ეს არის ჩვენი ქართველი მომხმარებელია თუ უცხოელი, ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია კვება, მით უმეტეს მთის კურორტზე. ამიტომ მაქსიმალური აქცენტი გვაკვებაზე. სიუჟეტთან დარჩა შთაბეჭდილება, რომ თქვენი სეგმენტი არის ის ადამიანები, ვინც ბაკურიანში ოჯახთან ერთად, ბავშვებთან ერთად ჩამოდის, მეგობრები, რომლებიც ერთობიან, მაგრამ აი კონცეფცია, ვიზე გათვალეთ, უცხოელებიც სტუმრობენ, ქართველებისთვისაც ძალიან საინტერესოა, რა ტიპის დამსვენებელი უნდა ჩამოვიდეს ბაკურიანში? ბაკურიანი ზოგადად განსხვავდება სხვა ზამთრის საკურორტო სეზონ, თქვა, კურორტებისაგან. ტიპი სხვანაირი არის, მაგრამ თქვენ როგორ სტუმარს ელოდებით? ანუ ვისთვის მოაწყვეთ სასტუმრო, რომელიც სტუმრებს უკვე იღებს? კი ბატონო, როგორც თქვენ ბრძანეთ, ოჯახებზე გვაქვს ძალიან დიდი აქცენტი, თუმცა ძალიან ხშირად სტუმრობენ წყვილები. ანუ რომანტიული დასვენება ლაუნჯიდან გამომდინარე, ბაკურიანის ტერიტორიიდან თიდან გამომდინარე, მით უმეტეს ჩვენ თავაზობთ არამხოლოდ კოქტეილებს, არამედ გლინტვეინს, ხელ შოკოლადს, ანუ ძალიან ხშირად ჩვენს წყვილებიც გვსტუმრობენ. არის ძალიან გამნარეგი და რომ სასტუმრო არის ბუტიკური ტიპის, რომ გამოვყო კონკრეტული სეგმენტი, ასე არ არის, ძალიან კომფორტულია ყველასთვის. რა შეეხება თავადას, თქო, შეთავაზებებს, რომელიც აქვს საფირს, რა შეთავაზებებია, ნომრების რაოდენობა, რა ტიპის ნომრებია, ხო, განთავსება, რამდენ ადამიანში უზდი ერთად, ასე თქო, რამდენ ადამიანის მომსხმარება შეგიძლიათ და რა კომპლექსი რას მოიცავს კიდევ ერთხან, როცა ვამბობთ, რა იგი ოჯახური, რა მოიცავს, მათ შორის ფასით, ხო, შედის თუ არა იქ კვება და ასე შემდეგ, რა ოფციებია სასტუმროში? კი ბატონო, სასტუმროში გვაქვს 27 ნომერი, როგორც სიუჟეტში თქვა, ნომრები გვაქვს როგორც სტანდარტული, ასევე ლუქსის კატეგორიის. ლუქსში 5 ადამიანამდე ეტევა თავისუფლად. სასტუმროს თავაზობს შვედურ სუფრას, ანუ კვება როგორც საუზმით ორჯერადი, სამჯერადი არის შესაძლებელი. გარდა ამისა, თუ კი მოგეხსენებათ მით უმეტეს წყვილების შემთხვევაში ან ოჯახების შემთხვევაში, ხშირად ურჩევნიათ, რომ თვითონვე შეუკვეთონ სტუმრებმა. ამის შესაძლებლობასაც თავაზობთ ჩვენ სტუმრებს ლაუნჯში. გარდა ამისა, რაც მთავარია, ეზო არის ძალიან კომფორტული და დაცული. როგორც სიუჟეტში ნახეთ, ანუ თავისუფლად შეიძლება მშობლებმა ისიამოვნონ ტერასაზე, დასხნენ, შიდა ეზოა დახურული რბილი იატაკით და სრულიად თავისუფლად შესაძლებელია, რომ ბავშვებმა ითამაშონ და გაერთონ, რაც მთავარია, სუფთა ჰაერზე. ადგილმდებარეობას რაც შეეხება სასტუმროში, ამდენად მომგებიან ადგილას არის და შემდეგ ინფრასტრუქტურაზე კითხვა. ანუ ბაკურიანში ვერ შეხვალთ ისე, რომ ჩვენი სასტუმრო არ გაიაროთ. არის გზად, ვერანაირად ვერ შეხვალთ, აქედან გამომდინარე ძალიან მომგებიანი ლოკაცია. ჰაერი არის არაჩვეულებრივი და ასევე ჩვენ გვაქვს ორი ტიპის საუნა. მოგეხსენებათ ციცივეში განსაკუთრებით და ზაფხულსაც კი საღამოს ბაკურიანში ყოველთვის გრილა, ძალიან კომფორტულია საუნით სარგებლობა. ადამიანი, რომელიც გააწყვეტს ამ შემთხვევაში საფარიში დაისვენოს, ერთიანად იღებს ყველა იმ თქვათ მომსახურებას, რაც შეიძლება, რომ გარდა სრეალისა, რისთვისაც ბაკურიანს ირჩევენ სუფთა ჰაერისა და არჩეულობრივი ბუნებისა, ამ სივრცეში ყველაფერი მიიღოს და თუ ვთქვათ, სურს შედარებით რიგ შემთხვევებში მშვიდი დასვენებისთვის მოწყობა საკუთარი საშუალებო პერიოდისა, სრულ კომპლექტს სთავაზობთ ერთიანად. ამასთანავე ვთავაზობთ მოქნილობას, ანუ უნდა მხოლოდ საუზმით ნომრის შეძენა, მხოლოდ საუზმით, რადგან მოგეხსენებათ, ანუ სრეალის დროც ყველა სხვადასხვა დროს ურჩევნია ასვლა, ხომ სწორია? ანუ ძალიან მოქნილები ვართ. და რაც მთავარია, ძალიან მალე ჩვენს ქართულ მომხმარებელებს შევთავაზებთ განსაკუთრებულ სპეციალურ პირობებს ჩვენთან დასვენებისას. ამ სეზონზე? როდის გავაჟებთ ამ ყველა სპეციალურ შეთავაზებას? უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. რაც შეეხება ინვენტარს სპორტულს, შესაძლებელია თუ არა თქვენ სასტუმროში ან სპორტული ინვენტარის ქირო? ქირაობას ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ და დავაკვალიანოთ ჩვენი მომხმარებელი, თუმცა იმდენად სპეციფიურია, ბევრს თავისივე აღჭურვილობა აქვს და ვინახავთ, გვაქვს ძალიან კომფორტული ოთახი სპეციალურად ამ სათხილამურო. ნომერში რო არავიტანოთ, შევინახოთ. რა თქმა უნდა, ბევრად უფრო კომფორტულია პირველივე სათვალთვის. რატომ უკვე ამ ზამთრის სეზონისათვის ნომრების დაჭერა? რა თქმა უნდა, ახალი წელი გვაქვს საერთოდ გადატვირთული, სულ რამოდენიმე ნომერი დაგვრჩა გასაღები. საქართველოდან თუ ცხოველები? ორივე.
Orive. Anu kartuali mukhar. Tansa interesot reikneva ori atasotuli shesafar. Kibato da aretcho ule brus saqadzlo supras da programas tavazot chunstum. No ore bitvargak chun axalizes mere chamu otrago. Kibato. Axalizes kuit khayt mashin nirtiori sitqo tu kue kaqtes kik mashat u shaguzli aron gauzi arot imadem emsam darchenil no ore bishim axodrisurun uisat chetle bakaushtes razkik mo trasa pirat. Piroli axalizes reikneva. Diya იქნება ჩვენ ვთავაზობთ მუსიკალურ პროგრამას ქართულ ეროვნულ ცეკვას არაჩვეულებრივ მენიუს და აქაც ანუ არჩევანი აქვს სტუმარს თუ სურს მხოლოდ საუზმე აირჩიოს და გალავახშამი ამის შესაძლებლობას ვთავაზობთ თუ სურს რო ორჯერად იყვება ასევე ანუ ძალიან მოქნილები ვართ ამ ხრივ წარმატებები კარგი სეზონი ჭირდება რომ გარეთოვდეს დანარჩენი ყველაფერი ყველაფერი უზრუნველყოფილი ასევე მინდა ვთქვა რომ მოგეხსენებათ რომ სასტუმრო და სპა საფირი ეს არის დეველოპერული კომპანია ბინადარის პროექტი აქედან გამომდინარე კიდევ ერთი სიახლე გვაქვს დეველოპერული კომპანია ბინადარი გეგმავს საფირის პროექტის გაფართოვებას რის შესახებაც ჩვენ მომხმარებელს ინფორმაციას აუცილებლად მივაწვდით. ჩვენი წარმატებები საუცილებელია და ახლობით ხვდები რა, რაც იგულისხმება და აქვე ვიკითხავ როდის იგეგმება ეს ყველაფერი იმისათვის რომ მათ შორის ჩვენ მომაყურებელმა თადარიგი დაიჭიროს, იმიტომ რომ ხვდები რომ შანსი ჩდება მათ შორის განსხვავებულ რეჟიმში, არამხოლოდ სასტუმრო მიმართულებით იყოს საფირი გაფართოვებული, არამედ უკვე მეპატრონეები გახდნენ ხო ადამიანები. ეს კონცეფცია თუ არის დამუშავებული და როდისთვის აპირებთ ამ ყოველთვის გაზრდას? როგორც კონცეფციის შესახებ დეტალებზე ჩვენ კიდევ ვმუშაობთ. თუმცა ინფორმაციას სავარაუდოდ უახლოსი ორი თვის განმავლობაში გავაშხერებთ. ჯერ ერთი თვის განმავლობაში ველოდებით და დამატებით ინფორმაციას შეთავაზებებზე. კი ბატონო. შემდეგ მოკლედ ამ ახალ პროექტზე. ძალიან საინტერესოა, ძალიან დიდი მადლობა იმით რომ ვიყავით ჩვენთან და რასთორე დავანოსეთ სიახლეები, რომელსაც აუცილებლად საქმეელების ეთერიდან გაიგებთ. კეთინ ადრეიშვილ საფარი სასტუმრო სპა ბაკურიანის კომერციულ დირექტორს მას მიგლობთ საქმეელების სტუდიაში. მე მგონი დრო არის უკვე რომ დაგეგმოთ ახალი წელი და ახალი წლის პერიოდში საშუალებო პერიოდები რომ რამდენიმე ნომერი აქ დარჩენილი და თუ მოასწრებთ ეგ არ ვიცი.